მეორეთ ასლანე შამპუნი აღარ დაისხა. გაიქე? აი. შენ პატარა თმას რით დაიბა? კარგი, რა მართლა, რა ივისავით მაგრა ფიო. რისა, თორმე კერეტკენის შამპუს ხელი აღარ დააკარო. რა არის რეტკენი? ბევრი დაისხი ხო? ბევრი დაისხი ხო? რა შამპუნი? ხო. რამდენს ქაფსება? ეგე გრევე ქაფდება. ხო და ბევრი არ დამისხია. არ ვიცი შენ ის რა ქვია 1 ლიტრიანი შამპუნი დაცალე? როგორ გამოვა? ანუ 2 ლირაში. აქ არ შეხვდეს მეთქი. მაგას მე ჩავკეტა უჯრაში და მე ნახა როგორ გამოიყენებ. მაშინ შენ შემ რაღაცებს ნუ ისხავ. რას ისხავ? კოკოსის არ რაღაცას. ხო და ლებეთი ძის იმასაც ნუ ისხავ სითხეს თორე არ ვიცი რა ისგიზო.